ვიღავად ვიარშეც ლის შენა მონახას არ მონახავ საკუთარ თავს მაშინ შენ უბრალოდ მონახარ და თუ კი შენს დაკარგულებთ მიერებას უცხოში მონახავ მასთან შედარებით მონახარ თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე კანონმა კანონი კიდაა კანონა მაგრამ მე ვერ დამიწესებ კანონს მიმიღე როგორიც ვიყავი როგორიც ვიყავი სხვა დროს მე ისევ მოვიხმარ ჟარგონს ბოდიში მე ჩემო კარგო რომ კლავ 1000-ს მოვიხმარ ისეც რაც კი ეწინა აღფრთიგება კანონს მათი გამო გონილი რუტინა გრაფიკი და სამუშაო ადგილი ძილი იყვიძებ დაღლელი დაღლელი მოდიხარ მიდიხარ დაღლელი და ძილი დაძინებამდე საწოლთან ბოლთა და მერე მორიგი უსი ყვარულო სექსი ისევ იმპოზაში ცოლთან ზომბირებული ხალხი ზოგი ჩინებულად იტყუებს თავს რომ თითქოს ბრონირებული არის სამყარო საგან ბრო ეს კლონირებული და თუ კი სისტემა ქართულთან მივადა სისტემა კბილს გაკრავს ქართველი ქართულად ქართულ დარდიმანს დანაყოლს სასმებში ჩაკლავს რეჟიმი კლავს სისტემა სპობს რუტინას უყველა საბავს საკუთარ მახეში რომელშიც გახვევს შენ და კიყურებს სახეში და შენი ცხოვრების ბოლოს დაღლილი რომ მიხვალ მდინარის პირას და გძინავს სიკვდილი კი არა რომ არ გიცხოვრია ამაზე ფიქრი გაქრინავს რომ მქონდე სახლი როგორიც გინდა იარო სახით როგორიც გინდა რომ იყო ლაი როგორიც გინდა გაჩუმდილა სიტყვის ხალხი ვიცი გამომდის ფიცხად მე არ გაკიცხა ვიცხოვრე უბრალოდ ვინცხარ და დაივიცხა კეკიტო შეეცი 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 რა სიტყვის ხალხი თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე მიწოდე მე მატიანე კალმით კი არა ხმლით წერდი თუ სიტყვას ვინმეს მიუცემდი დებდი ვიცავდი ჩემში თავს უფალს უფალს ვიტევდი და გიყურებდი თქვენ და ვით მენდი ვით ღმერთი რომ მე ხარ გავწელი სიმართლე დავწერე გამიღეთ სულ ყოლა კარცერი ნამდვილი კაცები არა თუ დაცემით არამედ სულა ხტაცებით დავცენდით იმას რომ სიმართლეს გაცილებით მეტი მომხრეყავს მაგრამ ცოტაა დამცველი და მეცი უმცკრესობის რიგებში ჩამთვალე რომელსაც არ აქვს გასაქცევი თუ და მამგონეს კოცონზე კაც რომელსაც ცეცხლი უკიდია კი ცოცხლად დაიწვება კაცი მაგრამ თავარია რომ გადარჩება იდეა მე ჩემს თავისუფლებით ჩემს უბუქებულ ცხედარს თუ დაძრავდე კიდე აქ ხელში აყვანილს მიმიტან დაძრამდე მე თუ რა სიმშვიდეა ესენი აპირებენ მანქანად რომ აქციონ და მათი მოტივია ვიყოს სულო მოტივაციო მე კიდე უბნები ყველა მხელები რომ გაწიონ და მიზეზები ვიცი რატო ვერ ვიტან ატრაქციონს ისინი გვიდგენენ განრიგს და გვინაწილებენ ტარებს ვიდგენენ თარიღს ვახვევენ თავიან წესებს და ინტერესებს და გვიწესებენ წესებს ისინი გვდენიან დილაუთენია ჩაის შუა დღეს სადილს ცენიან ტენიან ამინც მთელი ეს წელია გვიდგენენ გრაფიკს პროცესი გადის და გამო საბალი თუკია სამარე კუკია სხვა გზა არ არის ჯობს მონობაში გადკაცებულს თავი სუფლების ზებრაში მკვდარი მე რქვა თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი